ბოლოწლებია სახელმწიფო საპატრიარქოს ქონებას გადასცემს, რომ აანაზღაუროს ზარალი, რაც ეკლესიას რუსეთის იმპერიისა და საბჭოთა კავშირის პერიოდში მიადგა. ეკლესიებს ქონებას ართმევდნენ მეფის რუსეთშიც და საბჭოთა კავშირშიც. მეცხრამეტე საუკუნეში ქართული ეკლესიის საკუთრებაში იყო მიწები, მონასტრები, საგანძური და უამრავი საეკლესიო ღმაც. 1811 წელს რუსეთის იმპერიამ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალია გააუქმა და ქონების ჩამართმევის პროცესი სწორედ მაშინ დაიწყო. მერე საბჭოთა კავშირშიც გაგრძელდა. ამ ზარალს დღეს საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკა, ქვეყნის ახლანდელი მოქალაქეები ანაზღაურებენ. მაგრამ რის საფუძველზე? და საერთოდ რა მხელაა ეს ზარალი? რა ღირებულების და რა მოცულობის? როგორ იზომება ზიანი, რომელიც ეკლესიამ საბჭოთა ხელისუფლებისაგან და რუსული იმპერიისაგან განიცადა? ქვეყანაში არსებობს დოკუმენტი, რომელიც ზიანის აღდგენას არეგულირებს. ესაა კონსტიტუციური შეთანხმება, რომელიც 2002 წელს საქართველოს სახელმწიფომ მხოლოდ მართლმადიდებელ ეკლესიასთან გააფორმა და რომელსაც კონსტიტუციის შემდეგ ქვეყანაში ყველაზე დიდი სამართლებრივი ძალა აქვს. ესაა დოკუმენტი, რომელიც მართლმადიდებელ ეკლესიას სხვა რელიგიურ თემებთან შედარებით განუზომლად დიდ პრივილეგიებს ანიჭებს. ზარალის მოცულობა შეთანხმების მიხედვით სპეციალურ კომისიას უნდა დაედგინა. კომისია რამდენჯერმე შეიკრიბა კიდეც. თუმცა, მთავრობებმა ქონების გადაცემა ისე დაიწყეს, რომ ზარალი არ დაუდგენიათ. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ზიანის აღდგენის პროცესი ჯერჯერობით სამართლებრივად გაუმართავია. როგორც კი კომისია ზარალის მოცულობას დაბადებს დაადგენს, სახელმწიფოს და ეკლესიას პოლიტიკური ვაჭრობის მთავარი იარაღი ეცლებათ ხელიდან, რომელსაც განსაკუთრებით არჩევნების მოახლოებისას ან პოლიტიკური კრიზისების დროს ხან ერთი და ხან მეორე მხარე იყენებს მთავარ ბერკეტად. ამიტომაც ეკლესიისთვის მიყენებული ზიანი ჯერჯერობით მხოლოდ ბუნდოვანებით მოცულცნებად და პოლიტიკურ ბერკეტად რჩება.